ცებნიაური კარგი გაგრძელება მონახა. შონია მარჯვენა ფლანგზე გადაცემა სამურკასოვი დაკიდა მაღალი ბურთი საჯარიმოში მახარობლიძე და 1-1 ვისი გოლია? ნემგონი სიხარულიძის 1-1 ბიძინა მახარობლიძემ თავის ყოფილ გუნდს თითქმის 90%-ით გაუტანა გოლი. ბოლოს დააგვირგვინა ეპიზოდი ცარიელ კარში ირაკლი სიხარულიძემ. აი ნახოთ განმეორებით. ჩავარდა მაისაშვილიც, კორიფაძეც, გაეპარათ მათ მახარობლიძე. საბოლოო ჯამში სიხარულიძეც. მისი გამორბენი. გაუშვა კარის მიმართულებით და 3-2! 3-2! გაიტანა შონიამ და შანსი იქნება, რა თქმა უნდა, რამოდენიმე წამი დარჩა. ნუ სასწაულის ზღვარზე გავდივართ ახლა. ბრავო შონიას, ბრავო შონიას, მან დატოვა ინტრიგა თამაში. უძლიერესი დარტყმა. და 3-2. ძალიან საინტერესოა.